მე გავაზიარე ჩემს Facebook გვერდზე, სადაც ის ხსნის მიზეს, რატომ გადაწყვიტა, რომ ქართულ ოცნებას შეერთებოდა. მხარი დაუჭირო მართველ გუნდს, იმიტომ იმსახურებს ღირსეულ თუნდაც აჭარის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის თორნიკე რიზვაძის არჩევისათვის, მისი ღირსეულ კაცურ მოყვარეთ, რომ ღირსეულად უძღვება რაიონს. მისი კომენტარი იყო აბსოლუტურად არაადეკვატური იმ ცოდნასთან მიმართებით, რომელიც უნდა ჰქონდეს პოლიტიკოს, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ იყოს გადაწყვეტილებების მიმღები. გუშინ საღამოს დღის მეორე ნახევარში ჩემს მესენჯერში შემოვიდა შეტყობინება მუქარის. ჯერ ვერ მივხვდი ეს ადამიანი ვინ იყო, რას მერჩოდა, იმიტომ რომ წერდა, რომ პირადად შემეხეთოდა, ვერ მივხვდი, იმიტომ რომ პირადად მე საერთოდ არავის არ ვეხები და აქედან გამომდინარე ცოტა დრო დამჭირდა, რომ გამეაზრებინა რის გამო მერჩოდა. ხოვე რომ თუ მას რაიმე პრეტენზია ჰქონდა, შესაბამისი უწყებებისთვის მიემართა და სამართლებრივი ფორმით გაგვეგრძელებინა ეს ურთიერთობა. პირდაპირ მომწერო, შეგიძლია შეინახო ეს მესიჯები, წარადგინო, სადაც გინდაო და მეო სამართლებრივადაცო და ისეცო და მელოდეო, შენახავ რაც მოგივაო და მოკე ჩვენი მომავალი ხიფათში გააბიო. გაუმეორე, რომ მე აღარ ვაპირებდი მასთან ურთიერთობას ამ ფორმით და მივმართავდი შესაბამის უწყებას და სამართლებრივ ფორმატში გადავიყვანდი აი ჩვენ ურთიერთობას და ამის შემდეგ რა თქმა უნდა დამანება თავი. გუშინ, როდესაც უკვე რამდენიმე მედია საშუალებამ, არასამთავრობო ორგანიზაციამ გაავრცელა ამ ფაქტის შესახებ განცხადება და დაუკავშირდნენ ამ პიროვნებას კომენტარისთვის, მან იგივე ნარატივით გააგრძელა ურთიერთობა. არავინ როგორ არ ურჩია, ან როგორ არ დაარიგა, ან როგორ არ ავიცი, არ უცხა, რომ არ შეიძლება ამის გაკეთება და გაჩერდი და რაღაცა ხო უნდა ერჩიათ ამ ადამიანისთვის და თუ თავიანთ წევრად განიხილავენ მომავალში, რა ვიცი, რა გიცხრა და პიროვნულში შემეხე, როდესაც ამას წერს პოლიტიკოსი, რომელსაც მას აკრიტიკებ მისი საზოგადოებრივი პოლიტიკური საქმიანობის გამო, ის ვერ ერკვევა თავის ფუნქციებში და მოვალეობებში, ჩემი აზრით. ჩვენი ამოცანა, ჩვენი მოვალეობა არის, რომ საზოგადოებას დავანახოთ ის ადამიანები, რომლებიც არიან შემდეგ რაღაც გადაწყვეტილების მიმღებები და შემდეგ არჩევნებზე ადამიანებმა უნდა იცოდნენ, ვის აძლევენ ხმას და რა ვიცი, ახლა არ მოვყვები ამას, ხო ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თემაა, მაგრამ ახლა ბევრი ლაპარაკიც არ ღირს ამას. მე მით უმეტეს ახლა რამდენიმე ხელისუფლებას მომესწარი და მუდმივად მედიაში ვარ და ჟურნალისტი ვარ პროფესიით და არაერთხელ მიმიღია ვთქვათ ხელისუფლების წარმომადგენლების და ბიზნესის წარმომადგენლების მხრიდანაც მუქარა და რაღაცა, რა ვიცი, შეურაცხყოფ ხელი გამოხმაურებები, მაგრამ ყოველთვის აი ერთ წრეზე ვბრუნავთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ახლა აი კონკრეტულად ამ პიროვნების ფაქტზეც რო განვიხილოთ, ასად არ მიდიან, ანუ ერთი და იგივე ადამიანები მოდიან, გადადიან სხვა პოლიტიკურ გუნდში, მერე ისე უკან ბრუნდებიან. ეს ადამიანები ხო თვითონ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებებს მიმღები არ არიან? ეს ხო ყველა ხელისუფლების დროს ასე იყო, შევარდნაძე გინდა თუ ნაციონალური მოძრაობა და ახლა აი ამ ჩვენს ქართული ოცნების პირობებში, ამ ადამიანებს ირჩევენ რაღაცა გარკვეული მორჩილებისა და უპირობო ერთგულების პრინციპით და მერე ამ ადამიანებს არ აქვთ იმის ამბიცია, რომ თვითონ პიროვნებები არიან და თვითონ უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები და რაც ხდება ცენტრში, იმას იმეორებ, იმიტომ რომ შეიძლება არც ჭირდება იმას ზემოდან თქმა, რომ ახლა მე რასაც ვაკეთებ, შენ იგივე გაიმეორე. თვითონ ბაძავს ამ ადამიანმა გაბედა ეს, იმიტომ რომ წამახალისებელი მესიჯები აქვს, წამახალისებელი რაღაცა მხარდაჭერა აქვს და ფიქრობს, რომ ახლა მე ამას რო გავაკეთებ, ვიღაცას დაუმტკიცებ, აგერ ჩემს ერთგულებას ახალი სახეა, ახალი უნდა ოცნებაში თავისი სოციალური რაღაცა თავისი ადგილი შეიქმნას, რაღაცა მოკლედ დაიმკვიდროს თავი და ის დამკვიდრებას, თავის დამკვიდრებას იწყებს აი ამით, რომ ჟურნალისტს დაესხა თავს.